მთის მწვერვალზე ცის მახლობლად მერცხლის ბუდედ რაღაც მოჩანს. თვალთ ის არის შენატყორცი, ვერ არჩევს მის სიგრძეს და განს. ის ფაცხაა მღვიმის პირად მიწნული და მიგრეხილი, დრო და ჟამის შესაფერად ზამთარ თბილი, ზაფხულ გრილი. როდესაც მთა ბარს და ვაკეს ემუქრება წარღვნა ღელვას, ფაცხაც ღრუბელს გარს იბურავს, ეკრძალება ჭექა ელვას. მაგრამ როცა დახქათქათებს თავზე იქვე მზე და მთვარე და თვალის წინ ფიანდაზად ეფინება არემარე, მაშინ ფაცხა უბრალობით მომხიბლავად ლამაზია და იმასთან ყველა ტყუის, რაც კი ციხე დარბაზია. გზა მიუძღვის საცალფეხო, მიხვეული, მოხვეული, მასზე გამოვლელს უნდა ჰქონდეს მარჯვე თვალი, მტკიცე გული. ანუ ჰყავდეს რაში ცხენი, მთაში გაზრდილ გამოწვრთნილი, კლდიდან კლდეზე გადამფრენი, უშიშარი და თან ფრთხილი. ამ შორეულ ფაცხა მღვიმეს ვინ პატრონობს, ვისი არის და საამო კარ-მიდამოს ვინ შესტრფის და ვინ შეხარის. ერთი ვინმე ახალგაზრდა, აფხაზია ამ მთის შვილი, რთულ ცხოვრების უარმყოფი, მცირედითაც კმაყოფილი. კარგი თოფი, კარგი ხმალი, კარგი ცხენი და ნაბადი, რას ინატრებს სხვას ამის მეტს კაცი მისებრ დანაბადი. მხოლოდ ერთს კი და ის ერთიც არის მარტო სიყვარული, რითაც მხოლოდ ქვეყნიური ნეტარება არის სრული. ბედმა ესეც არ დააკლო, განასხვავა ვით რჩეული, სიყვარულსა მის მონაშუქს მიაშუქა სიყვარული. ერთი თვეა, რაც რომ ცოლად მიიყვანა ვინც უყვარდა, ვისაც გულში ცის ქვეშეთი შეუწონა, შეუფარდა. ნაზი ბროლა სახელია, სამეგრელოს ასულია, მოწყვეტილი ცით ვარსკვლავი ედემს ალვა დასულია. ელფერობით ვარდი არის, სინაზით კი მორცხვი ია, ტრფობისათვის ჯერ პირველად გულის კარი გაუღია. ცადა ქვეყნის შუამავლად მიაჩნია მას აფხაზი. გულში გულს დებს, სულში სულს მიყვარხარ. წვლის, ხორცს მეც მიყვარხარ. ეწმახნის სულ როვაზი. ნეტავი მათ, მიყვარხარ. მათ სიყვარულს მეც და მათ მიყვარხარ. უხმო აღსარებას. ერთად გრძნობენ ამ ქვეყნადვე სასუფევლის ნეტარებას. მაგრამ ხანგრძლივ ეს სოფელი გაახარებს ვისმე განა. თაფლში ურევს მწარე ნაღველს, მტრისას მისი გამოცანა..